Ოძრაობა სოლიდარობა უკანონო პატიმრებს ლიდერმა ეკა ბესელიამ 6 მაისს ტელეკომპანია კავკასიაში მომხდარი ინციდენტისას დაკავებული 8 ახალგაზრდის ხვალინდელ სასამართლო პროცესთან დაკავშირებით განცხადება გააკეთა. ბესელიამ თუ კანონო პატიმრებად მიიჩნევს დაკავებულებს ბრალად ჟურნალისტის საქმიანობისთვის ხელი შეშლა და საზოგადოებრივი წესრიგის დარღვევა ედებათ. ამავდროულად სოლიდარობა უკანონო პატიმრებს ლიდერმა აღნიშნა რომ ორ მათგანს ხულიგნობის მუხლიც დაუმატეს. პრეს კონფერენციას ნანა დევდარიანიც დაესწრო დევდარიანის განცხადებით მისი ჩვენება გაყალბებული იყო. ეკა ბესელია კი დაკავებულების გათავისუფლებას მოითხოვს. Გვაქვს კონკრეტული მოთხოვნა საქმის გამხილველი სასამართლოს მიმართ, რომ მათ უნდა განიხილონ საქმე მიუკერძოებლად, ობიექტურად, დამოუკიდებლად და უნდა მოხდეს 8-ვე მათგანის პატიმრობიდან განთავისუფლება. თითქოს მითქვა მსხდომაზე, რომ ვარ მართლმადიდებელ მშობელთა კავშირის ერთ-ერთი დამფუძნებელი, მე კი არ ვემიჯნები ამ ორგანიზაციას, უბრალოდ არა ვარ მისი დამფუძნებელი და არც წევრი არ ყოფილვარ არც ერთი დღის განმავლობაში. მოსამართლემ თავის განაჩენში პირდაპირ ასახარო თურმე ჩემი ჩვენების საფუძველზეც დასტურდება რომ ეს ადამიანები არიან დამნაშავენი.